რას გადმოეთ აფხაზეთთან. აი სულ ჩვენთან ამანტყოფობა და ასეთი ამბავი. ჩვენთან ასადაც ვარ მე ახლა სადაც ვიმყოფები ამ ბინაში. პირობები როგორია? პირობები სულ ქვა და ბეტონზე ვარ. იქ პიჩრის არაფერი არ არის. ასადაც ვცხოვრობ, ასადაც ვცხოვრობ. 20 ჯერ და 5 ჯერ ვარ მისული, არავითარი დახმარება. პირ 50 ლარზე რაღაცა ყოფილა ესეთ, არც იმის რამდენი განცხადება დავწერე, ის განცხადები ყველა დაიკარგა. ასეთი ფონდი არ არსებობს. ასეთი არ არის სამტრედიის იმაში. და მეც მომწყე ამზიჟი ახლა რამჯერ მიხვიდოდი იქ. პირადად მე აქ ვიშონია. კახა საერთოდ დაწყებული რას მე საერთოდ ბალეშიკობ ამ მონაკვეთს სარამდი იყო ამ ფეხბურთში მაგის იმაჩი ვიყავე მე როგორც ქართველი კაი ფეხბურთელი ეხლა თავისთავად თუ ეს კაცი ეს ახალგაზრდა კაცი აი მე სამტრედიელი კაცია მე როგორც ამჟამად 20 წელია სამტრედიელი ვცხოვრობ მე ამ კაცის თელი სიმპათია მომწონს მე პირადად სხვა როგორც ქართველი, როგორც თავის ლაბარაკი, რომ შეუძლია ამას ადამიანს დაეხმაროს ახლა თელი ოჯახებს ვერ გიყიდის ჩვენ და თელიკონებას. ელემენტარულად რომ დაეხმაროს ადამიანს და ადამიანს რომ დაასახმოს. მე 63 წელიწადს ვარ ახლა, რას უნდა დამასმო? პატარა შრომა შემისდი. პატარა შრომა დღეში ერთი 2 ლარი რო გავაკეთო. 2 ლარია, 2 ლარი რო გავაკეთო, პური რო ვიღებო. ამ კაცის მიმართ მე დიდ სიმპათიას ვიყავ. გაუსაძლისი პირობები გვაქვს 20 წელია. ყოველი არჩევნების დროს რატომღაც ხელისუფლებას მაშინ ვახსენდებით, მოდიან და დანაპირები მაშინ არის რომ კვირდებიან ფარს, კვირდებიან გადაყვანას. აი ელემენტარულად შემოდით და ნახეთ. რა ალბათ 8 კვადრატულ მეტრზე ცხოვრობს 6 და 7 სული. სველი წერტილი არის ერთი, სადაც პირადი ჰიგიენისთვისაცაა და სადაც სამზარეულოც. ასეთ პირობებში 20 წელი შეიძლება ადამიანი ცხოვრობდეს? ელემენტარულად ხომ უნდა მიიტანონ ხალხის გაჭირება. გაკეთებითაც ვერ ვაკეთებთ ვერაფერს, იმიტომ რომ ახლა გაგასახლებთ, ახლა გაგასახლებ და ეს მომავალითაობა როგორ პირობებში იზრდება. მოვიდნენ და ნახონ. მოგწონს კახის დაპირება. მოდის ეცნობა ხალხის მდგომარეობას და ჩვენ ეჭვიარ გვეპარება, რომ დევნილ ხალხს გვერდი დაუდგება და ცხოვრების ელემენტარულ პირობებს მისცემს და გაუწევს. სამტრედიის რაიონში, აი აქ ამ ადგილას ბალნეოლოგიურ კურორტში არის, კურორტზე არის ტოლვილთა, აფხაზეთიდან ტოლვილთა ოჯახები და დღევანდელი შეხვედრის მონაწილეთა უმრავლესობა აფხაზეთიდან დევნილები იყვნენ. ამათი მდგომარეობა, აი ყოფითი პრობლემებიც გაუსაძლისია თითეული ოჯახისთვის. მინიმალური პრობლემებიც არ აქვთ გადაწყვეტილი და თავარი პრობლემა ამათი არის ამ ხელისუფლების ხელში ნელ-ნელა კვდება იმედი საკუთარ მიწაზე დაბრუნების, საკუთარ მშობლიურ ქალაქებში დაბრუნების. და ყველგან ვიმეორებ და ეხლაც ვიტყვი, რომ სანამ ეს ხელისუფლება იქნება, აფხაზეთი სამაჩაბლო თანდათან უფრო და უფრო შორი ხდება, თანდათან კვდება იმედი და მიინავლება იმედი ჩვენი მიწების დაბრუნების. ქართულმა ოცნებამ, ბიძინა ივანიშვილის გამოჩენამ ქართულ პოლიტიკაში, კახა კალაძის მოსვლამ, აი ეს იმედი გაუჩინა ამ ხალხს, რომ საქართველოში რეალური პოლიტიკის დაბრუნებით დაიწყება დიალოგი, დაიწყება პროცესი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის, აფხაზეთის და სამაჩაბლოს ქართულ პოლიტიკურ ორგანიზმში დაბრუნების.